გამარჯობა შოთამ, ვაინტერესებს რამდენად სიმართლეა რომ შენ და ალტა დაპარტნიორდით. Სულ სიმართლეს ბრძანებთ, ჩვენ გავხდით სტრატეგიული პარტნიორები და ბევრ საინტერესო რამეს შემოგთავაზებთ. ასევე სანდო წყაროებიდან გავიგეთ რომ ალტასთან ერთად შავი პარასკევის ფასდაკლებებიც დაგეგმეთ. ამაზე რას გეტყვით? ყველაფერი იქნება, მოდი დავიღოთ ნამდვილ შავ პარასკევს და ფასდაკლებებს ალტაში. და საახალწლო რეკლამაში იქნებით? ჩუმა. როგორც უკვე აღნიშნე, საუკეთესო შეთავაზება და ფასდაკლება ალტაში იქნება. დაელოდეთ ნამდვილ შავ პარასკევს. გაიმართლე მოლოდინი. ალტაში ნამდვილი შავი პარასკევია. განახევრებული ფასები და საუკეთესო შეთავაზებები ტექნიკის მრავალფეროვან ასორტიმენტზე.